ნატურალური ჩართვა და ახლა კი მშვენიერი ელენე თაოძე შემოგვიერთება ყვავილების ჩართვით სათფურ კრატოდან და როგორც ხედავთ ძალიან კარგად გამოიყურება თეთრია და ფუმფულა. ფუმფულა არა. ეგ კომენტი. მადლობა მარიამ რომ შევსწორე. ეგ კომპლიმენტი არ არის. ფუმფულანო ისე ანუ ტანსაცმელზე ამბობდი თორე ისე მშვენიერი გოგოკაცო. დილამშვიდობის კიდევ ერთხელ კი არა და დილამშვიდობის. დილამშვიდობის ოთო და მარიამ, რა დღეში ხართ უჩემოთ თქვენ მას. მე მაინც ყველაფერი მესმის. მოგესალმებით, კვავიდებურა დღეს შაბათი დილა, არაჩვეულებრივი დილა გათენდა სათფურ გრატოში, მიუხედავთ იმისა, რომ ძე არ დაგვნათ ის, მაინც არაჩვეულებრივი დილა. და მინდა წარგიდგინოთ კვავინდებურად აგროტექნოლოგი ქალბატონი ნინო ხალხელაური. მე ქალბატონს უკვე აღარ ვეძახი, იმიტომ რომ იმდენად დავმეგობრდით და შევთამაშდით, რომ ქალბატონს აღარ ვეძახი პირდაპირ ნინო და სათფური გრატო რა თქმა უნდა. ვისაც ახსოვს წინა ჩართვა, წინა ოთხშაბათი ჩვენ საუბრობდით ქალბატონ შეფლერაზე. ხედავთ ალბათ ამ სცენარეს და რაღაც ვერ არის თავის მწყობრში და ნინო, გეკადრება თქვენ ესეთი ყვავილი ამ სცენარე ამ სათფურში? რა შეესაბამება მაყურებელს აუხსენი? ისა პიროში მივესალმები სტუდიას და მაყურებელსაც და მართალი ხარ ელენე, ესეთი სცენარე, ეს არის სცენარე, როგორიც არ უნდა იყოს. ეხლა რა, ეხლა ესეთი ჩემი წინანდება იყო, რომ მართლა გვესაუბრა ამ სცენარეზე რაღაც ერთი წუთი მაინც დაახლოებით და რატომ სცენარე სასურველია, რომ არ მივიყვანოთ ესეთ მდგომარეობამდე. ეხლა ეს ჩვენი სცენარეები, ჩვენ შეფლერები ნანახი გაგშენ, რომ მართლა არის აი არაჩვეულებრივად და მაყურებელსაც ნანახი აქვს წინა ჩართვაში როგორი ბუჩქები იყო და როგორი იყო და ეხლა მინდა გითხრა რომ ჩვენ გვაქვს ერთი სარეაბილიტაციო ზონა, სადაც აი ესეთ სცენარებს, რომელიც თქვა წაღებული ან ვიღაცა მიყიდა რაღაც და რაღაც ისე ცუდ მდგომარეობაში ამყოფა და მე თქვა მოყავს დროებით, ნუ გთხოვენეს, მოყავს დროებით და თავის წინანდელ სახე სურს აღუდგინოთ. ეხლა იცით მე სარეაბილიტაციო. რა სარეაბილიტაციო ის რომ ეს რომ გენახავ თქვა ერთი თვის წინ, ნახავდი რომ აი რაღაცა საში ელი მცენარე იყოს, არ და აღარაფერი აღარ ქონდა, ეს ტოტები გამხმარი, ეს ფოთლები აი როგორც ხედავ ახალი ამოსულია სულ ყველა. ეს ფესვები საჰაერო ფესვები. ეს არის სწორედ საჰაერო ფესვები, რაზე წინაზე ვსაუბრობთ, გახსოვს რომ გამრავლება ხდება, მაგრამ ეხლა და დადგა ის ჟამი, როცა თქვენ შეგიძლიათ იხილოთ საჰაერო ფესვები, მაგრამ ეხლა რა არის იცი, მაყურებელსაც ვეთქვი რომ აი ამითი გამრავლება არ შეგვიძლია, ეხლა ეს უკვე არის გამხმარი და უნდა მოვა. ხო, და ესენი უნდა მოვაჭრა და მოვაძროთ და რა უნდა გააკეთო აი ამ მდგომარეობამდე არ მიიყვანო. ეხლა აი მაყურებელს ვეთქვი რომ როცა თქვენი მცენარე ხედავთ უკვე ფოთლებს ყრის და რაღაც ან ფოთოლი თქვა გაუყვითლდა ან გაუყავისბრდა ამ დონეზე, ესე იგი უკვე რომ რამოდენიმე ფოთოლი ჩამოცვიდება და ეს თქვა 1-2-3 დღე ინტენსიურ ხასიათს იღებს, უნდა მიხვდეროთ თქვენ მცენარე არ მოწოს ან ადგილი, ან ზედმეტად არის მორწყული, ან ნაკლებად, ეს არის რამოდენიმე მიზეზი, რომელიც შეიძლება იყოს. შეიძლება იყოს როგორც შეფლერაზე ხშირად ვაუ მე ჰაერის ტენიანობა ნაკლები, ამიტომ უნდა დავნამოთ ხშირად და უბრალოდ თქო ყველას რომ როცა მცენარეს რაღაც პატარა გაუჭირდება, მაშინვე მოუძებნოს ის პრობლემა, რაც შეიძლება იყოს, მოგწერონ ჩვენ Facebook-ზე. მიმართეთ Facebook-ზე Grato Greenhouse და აუცილებლად გეტყვით დიაგნოზს დაგისვათ აი იმ წუთში. დიაგნოზს კი ზოგჯერ დაუშვებლადაც შევთხობი ამ დიაგნოზს, რაღაც ეს დინიშნებით და აი მართლა სასურველი იქნება რომ ამ დონეზე ეხლა ეს და მეორე სამას გეტყვით რომ თქვათ მოხდა ისე რომ თქვათ სადღაც ხარ წასული რაღაც და მცენარე ესე მდგომარეობში დაგხვდათ. ნუ იჩქარეთ მის გადაგდებას კიდე მაგას ვიტყვი რომ ამ სცენარემ აი ხა მაგალითი იმის რომ ეს სცენარე არ გადავაგდეთ ჩვენ ადამიანი რო ავატარი ვაგდე რა კიდე გამძინარე სცენარი როგორ არის ფესვები უნდა ინახოს აუცილებლად თუ ფესვებია ყავისფერი ჩათვალეთ რომ ეს სცენარე ნუ შეიძლება უკვე სავალალო ხო უკვე სავალალო მდგომარეობაში შეიძლება ვეღარ გადარჩეს მაგრამ თუ ფესვები კარგი აქვს ღერო უნდა ნახოთ რომ არ არის თქვა ღეროები რაღაც სითხეა შიგნი ანუ არ არის გამხმარი მას აქვს შანსი რომ ისე ვაყოთ რაღაც გარკვეული ხნის მერე მიიღოს ისეთი ფორმა როგორიც ჩვენ გვინდა ასე რომ აი ესეთი ნისმინდო და რჩევა მიმეცა მაყურებლისთვის დიდი მადლობა ნინო ამ რჩევისთვის ჩვენ პირობას ვდებთ რომ სულ რაღაც რამოდენიმე თვეში ეს მიძინებული მცენარე გაიგვიძებს და უკვე ჯანსაღი იქნება და აუცილებლად გაჩვენებთ და ნახეთ თუ როგორ გამოჯანსაღება სათფურ გრადოში ამ სცენარეს. ახლა დღევანდელი ჩართვა, ნუ ეს პატარა ლირიული გადახვევა და უკვე გადმოვიდეთ დღევანდელ სცენარეზე, ეს გახლავთ. იუკა, ტროპიკული სცენარე, რომლის წარმოშობაზე და სახელწოდებაზე კვლავინდებურად ჩვენ ვიწყებთ ამით საუბარს. ნინო, საიდან არის ეს სცენარე და ამ სცენარის სახელწოდება საიდან წარმოიშვა?
იუკა ხა ჩვენ ნახავთ რომ გვაქვს რამოდენიმე ოსო ორი უბრალოდ გვაქვს ორი ზომის ეს ერთი და იგივე სახეობა ერთი და იგივე ფორმა როგორც ხედავთ არის ხის მაგვარი ეს მიეკუთვნება აგავას ოჯახს აგავას ოჯახს მაგრამ გავს კაქტუს მაგრამ კაქტუსი არ არის აქვს ძალიან ლამაზი მცენარე ხო შეიძლება ეს ქუჩებშიც არის ხშირად ეს იუკები აქ თეთრი ყვავილი აქვს მას რომელიც საკვებად გამოიყენება ამერიკაში ხა წარმოშობით ამერიკიდან არის საკვებად გამოიყენება ამერიკაში ყვავილის გამოიყენება საკვებად რომ ადამიანები კი ხა სიმართლე რო გითხრა როგორ ამზადებენ ეს არ ვიცი რაც მოუძებნი მაგასაც როგორ მზადდება, მაგრამ საერთოდ რაღაც საკვებად გამოიყენება. ეხა მისი სათირების ჟანრი შეგვიძლია გამოვიყენოთ. სახეობა ეს არის ელეფანტისი ქვია, ელეფანტ ხო სპილოა. ხო, იუკა ელეფანტისი. და სხვა ის რა შენ კი აბ ეკლები იმას შეიჭვლიტება, მაგრამ ამას პირიქით ქვია, რომ რაღაც ნაკლებად ჩხლეტია, ანუ ნემსების გარეშეა, იმიტომ რომ არის ის იუკები, რომლებსაც უფრო მეტად იჭვლიტება. კი, ესე იგი და მისი სახელწოდება ეს ელეფანტისი არის სპილოს ფეხს ნიშნავს და ეხლა სავაროდ ეს იმიტომ რომ მისი ქვედა ნაწილი აი არის რაღაცა ისეთი გასქელებული და სწორედ მაგიდან მოდის როგორც ჩანს და იუკა ეს არის ინდოელებისთვის რაღაცა ეს ენდემური სახელწოდება რა და მისი სიმბოლო იქნება სიმბოლო აი არ ვიცი ხა სიმართლე რო გითხრა ჩამწელი კითხვა და გასენების ოჯახს კი მიეკუთვნება და შეიძლება რაღაც ესე სიძლიერესთან არის დაკავშირი მეტყვი ხემცენარეები ზოგადად სიძლიერეს უკავშირდება რა ხა რაცენა ხო რაღაც სიძლიერის და ვიზუალურად კი გავს სიძლიერეს ხო ძალიან ესეთი კარგი მცენარეა მინდა გითხრა ადულად მოსავლელი მცენარეა ეხა ერთს ვიტყოდი იმას რომ ღია გრუნჩი რაც გვაქვს ჩვენ მცენარე იუკები აი ასეთივია დაახლოებით მაგრამ თქვათ მე არავის არ შეიძლება ეს მცენარე დადგან გარეთ გაიტარონ ეხლა ეს კი უძლებს თქვათ შედარებით დაბალ ტემპერატურაზე სხვა მცენარეები მაგრამ რადგან ის უკვე ადაპტირებულია ესე იგი ინტერიერის გარემოს ამიტომ არ არის რეკომენდირებული რომ ეს მცენარე რაღაც ისე ციცივებში გარეთ დავდგათ რა იმიტომ ეს შეგუება ძამდულად გაუჭირდება ნინო მოდი იცი რა გარდა იმისა რომ ეს საკვებისთვის საკვების ყოფილა და კიდევ აქვს ამას დანიშნულება რაღაც ჯანმრთელობისთვის და ამისთვის ძალიან კარგი რაღაცები. მოდი ამაზე და უკვე მის მოვლაზე და გადარგვაზე რაღაც საინტერესო მეთოდები აქვს მის გადარგვას, მორწყვას და ასე შემდეგ, მინდა გითხრათ განსხვავებული, ამიტომ დაგველოდეთ შემდეგ ჩართვაში დაგიბრუნდებით სულ რაღაც ძალიან მალე. ასე რომ დარჩეთ ჩვენთან. დროები თოთო მარტო. მადლობა, ელენე, დაუცილებლად დაგელოდებით და როგორც დაგვპირდი შენ ის სცენარე, მკვდარი სცენარეო როგორც აღნიშნე, აუცილებლად გაცოცხლდებაო და ჩვენ გჯერა შენი რომ რამოდენიმე წელიწადში შეიძლება უკვე ელენე ისე დახელოვნდა მინდა გითხრა რომ მალე შეიძლება საკუთარი სათფურიც გაიხსნას. კი, რაღაც ბოტანიკის ფაკულტეტზე აბარებს როგორც გავიგე მე და არმატებებს უსურებ მას. ახლა კი